სადერთიბის პრინციპების თანაც მოლაპარაკებები გვაქვს არიან ის ადამიანები, ვინც ბოლო პერიოდში, ანუ საკონსტიტუციო კენჭისყრის შედეგებიდან გამომდინარე მიიღეს უმრავლესობის დატოვების გადაწყვეტილება. ყველა ადამიანი, ვის თანაც გვაქვს საუბარი, არის ძალიან პრინციპული, პროფესიონალი და მე ვფიქრობ, რომ ამ ფრაქციაში თუ ის შეიქმნება და მიმედი მაქვს, რომ შეიქმნება, იქნება საკმაოდ კარგი რესურსი იმისთვის, რომ რაღაცა ჩანსაღი პოლიტიკური პოზიციები ჰქონდეს საქართველოს პარლამენტში. ლოგიკურია, რომ ფრაქცია შეიქმნას, იმიტომ რომ ეს აუცილებლად საინტერესო და მნიშვნელოვანი ფორმატია, რომელიც გაგეხმარება იმ სულ ეფექტურად იყოს პოლიტიკურ პროცესებში. ვფიქრობ, რომ არის ამის რესურსი, ნახოთ, უკვე საბოლოო გადაწყვეტილებას ვჭირდება, რომ რაღაცა გარკვეულად შევიკრიბოთ, გარკვეულად ყველა ჩამოვიდეს, ყველა არ იყოს და დავილაპარაკოთ და ჩამოყალიბდეთ იმ რამდენიმე პრინციპზე, რომელიც ირგვლივაც ვერთიანდებით. ვფიქრობ, რომ ეს ძალიან რეალისტურია და მალე იქნება ფრაქცია.